Ουπροσλαμαγλα, καούμερ! Καούμερ! Η χώρα. Ჩვენმა უნდა უთხრათ რომ ხალხო ჩვენ არას ვეუბნებით გრევას, არას ვეუბნებით უკან წასვლას, არას ვეუბნებით ქურდებითა და კორუმპირებული ხალხით სახელმწიფოს მართვას, არას ვეუბნებით წარსულს. ჩვენი მომავალი მხოლოდ და მხოლოდ წინსვლაშია. ჩვენი მომავალი მხოლოდ და მხოლოდ ძლიერი, ერთიანი, დემოკრატიული საქართველოს აშენებაა. ყველას ვთხოვთ, 1 ოქტომბერს მოვიდეთ და ვთქვათ ჩვენი სათქმელი, ჩვენი მაღალი აქტივობით აქ მდგომ ტარს მომდგარ კერს და მათ დამკაშებს უთხრათ, რომ საქართველო ქართველი ხალხი არ გაიყიდება. წინ და წინ ვიარო. ჩვენ წერს ეგონა რომ რა თქმა უნდა მალიციის რომ ჯერ კიდევ ბევრი გაჭირება, რა თქმა უნდა მალიციის როგორც ჩემს სანდრაფო რომ მომხიმარი სახეების უკან არის ბევრი ყოფითი პრობლემები, რა თქმა უნდა მალიციის რომ ჯერ უმეტესობა არ გადაგვიწყვეტია, რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს მთავარი პრობლემა რომ ჩვენი ტერიტორიის მნიშვნელოვან ნაწილზე ჩვენი მტერი დგას. ამიტომ მას ეგონა ახლა არის მომენტი რომ ქართველებს სხვანაირად მოუდგეთ. რაც ვერ მოახერხეთ ემბარგოთი, ეკონომიკური ემბარგოთი, ენერგეტიკული ემბარგოთი, პროვოკაციებით, აფეთქებებით, მათ შორის აქ ზუგდიდში, შემოჭრით აქ სამეგრელოში და ისე ამაყათ როგორც მეგრელები დადგენ, მე იშვიათად მინახავს რომელიმე ქვეყანაში რომელიმე ერთს გაეწია წინააღმდეგობა ასეთი ხისებით ოკუპანტისთვის, ასეთი დამოკიდებულება ქონოდა თავის სამშობლოს თავისუფლებისთვის და როცა ყველაფერი ჩაუვარდათ, მათ იფიქრეს რომ მოდი ეხლა იქნებ ქართველი ხალხი დაიღალა, მოდი იქნებ ამარჩენების შედეგად ლანგარზე მოგვართვას საკუთარი თავი და რასაც სხვა რაღაცით ვერ მივახციეთ, ისეთ თბილისით ვით მოსხიდვით მოფერებით, თვითონ მოფერებით დავითვლიოთ ისევ ეს უმამაზესი ქვეყანა. ნუ რას უკაცრავად, ჩვენ როგორც არასდროს დგავართ ჩვენზე, ჩვენ უნდა თავისუფლება, ჩვენ გვინდა ევროპა, ჩვენ გვინდა განვითარება, ჩვენ გვინდა ნატო, ჩვენ გვინდა მომავალი, ჩვენ გვინდა უკეთესი ცხოვრება და ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს აქ სამეგრელოდან. რაც არ უნდა ინაბარგოს ჩვენმა მოწინააღმდეგემ, ჩვენ აუცილებლად გავალამაზებთ ზუგდიდის ცენტრს, ჩვენ ვაკეთებთ კურსს, ჩვენ გავაკეთებთ ლევარდეს, როგორც თანამედროვე კურორტებს, ჩვენ მივიმატოთ გზას თობა ვარცხლის ტბასთან და ვაქცევთ მას ტურისტულ ადგილად. ლუნაფრის ნუ შეგვეშინება, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი დეპუტატობის კანდიდატი როლანდ ახალაია. მე მას ვიცნობ იმას აკიდე, როცა ვიყავით ჩემი შვილის ხელა, ბებია ჩემის მამის, რომელიც გამზადა იმის ასპირანტი იყო და მე კარგად მახსოვ როლანდს. ქონდა უნიკალური თვისება, აღშფოთებული იყო ყველანაირი უსამართლობით, მან ეს თვისება შეინარჩუნა დღევანდელ დღემდე და ესეთი ხალხი გვჭირდება ჩვენ.